Cine a trebuit să dăre bici cartul și adamieni suplebe bici datu scut chit aranerit cine sula araris. Ați cadep să facu darbcei. Să dar subar să mis magalita din birta da ușce luba muhcos. Romal tăcine arunde care tu sisi clin samartili sac mi araris aft suruli. Aramet tânem de bobi danat ki ararien gat tavi suplebuni. Adamieni supleba ta da tavi supleba tam tcomere obișe să cheb să facu darbcei. Solma ramde nimet cristin sa cartul s parlament scovol tliuri. Rigit metzcre sa angarișo muhsene baga da ugzauna. Muhsene baga tas gurze metz moițas tamași adamieni supleba ta dar goi zarerti pakti a sahuli. Ხურადღება გამახვილებულია სიტყვის თავის უფლების. აგვისტოს მოვლენების შედეგად დევნილებად ქცეული ადამიანების უფლებათა დარღვევისა და პოლიტპატიმრების არსებობის პრობლემების შესახებ. ერთ-ერთი ტენდენცია ეს არის პოლიტიკური დევნა, პოლიტიკური ოპოზიციის დევნა, განსხვავებული შეხედულებისკენ ადამიანების დევნა, რომელმაც განსაკუთრებით ფართო ხასიათი მიიღო და შემაშფოთებული ხასიათი მიიღო 2007 წლის მეორე ნახევრით, შემდეგ და წითელ ხაზად გასცდა მთელ 2008 წელს. კიდევ ერთხელ ვუბრუნდებით ამ მოხსენებაში 2007 წლის 4 ნოემბრის თათბირს, რომელიც შედგა შინაგან საქმეთა მინისტრის ვანო მერაბიშვილის კაბინეტში და კიდევ ერთხელ ვითხოვთ პარლამენტისგან შეიქმნა საგამოძიებო კომისია და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ამ თათბირის შესწავლით ნათლად ჩდება თუ რატომ მიიღო საქართველოში ადამიანის უფლებების დარღვევა სისტემური და მიზანმიმართული ხასიათი და ვინ არის ამ დარღვევების ავტორი, ინიციატორი და შემსრულებელი. სუბარი ეჭვობს, რომ არსებული ხელისუფლების პირობებში არც მისი რიგით მეცხრე მოხსენება გამოიღებს რაიმე შედეგს.